ვარ დემეტრე ბაკურიძე, 8 წლის. სწავლობ სასულიერო გიმნაზიაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი, ხატვა და მუსიკა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ფეხბურთის თამაში. უკვე 1 წელია თამაშობ ვესტ ჯორჯიაში. პირველ დღეს ცოტა ნერვიულობდი, მაგრამ კარგი სიტუაცია დამხვდა. ყავს 2 მწვრთნელი, კახა კაცარავა და ლუკა დიასამიძე. უფრო მხიარულია ლუკა მასწავლებელი. კახა მასწავლებელი არის უფრო სერიოზული და მოთხოვნი. ისევ ორივე კარგებია, ყველას გვიყვარს. მე ვთამაშობ მარცხენა თავდამსხმელის პოზიციაზე. ადრე ვთამაშობდი მარჯვენა ფლანგზე და მერე შევიცვალე პოზიცია. ეს იყო ჩემი სურვილი, იმიტომ რომ მე მარჯვენა ვარ. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა გოლების გატანა. ჩემს კარიერაში გამოტანილი მაქვს 153 გოლი. 1 გოლი გამოვიდა ყველაზე ლამაზი. ცოლმა ჩააწოდა და მე მაგრატელად გავიდა. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა მატაობა. გამოსასწორებელი მაქვს მარცხენა ფეხით დარტყმა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია კიჭა რონალდო, ბრაზილიელი და ჩემი საუკეთესო გუნდი არის PSG. 4 წელს რო ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე, რომ ფეხბურთელი გავხდარიყავი. ჩემი საფეხბურთო კარიერა ასეთი წარმომიდგენია. ჯერ თამაშს დავიწყებ ვიზარდებში, მერე გადავიდოდი ვესტ ჯორჯიაში, მერე კი დინამო ბათუმში და მერე დინამო ბათუმიდან დინამო თბილისში და მერე გადავიდოდი ნაპოლში, მერე მანჩესტერ სიტიში, PSG-ში და მერე რეალ მადრიდში და ბარსელონაში და ბარსელონაში ალბათ კარიერას დავამთავრებდი. მე ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 44 წლამდე. კარიერას დასრულების შემდეგ გავხდები ხატვარი. ხატვა ახლაც ძალიან მიყვარს და ჩემით ვისწავლე. ზოგჯერ სწავლაში მეხმარება ჩემი ბიძია სანდრო ვადაჩკორია. ყველაზე ხშირად ხატავ ადამიანებს, კიდევ ხატავ ჩემი მოფიქრებულ აზრებს. ყველაზე მეტად მიჭირს ადამიანის სახის დახატვა. ყველაზე მეტად მიადვილდება საქართველოს კუთხეების დახატვა. როგორც მახსოვს, სულ პირველად დავხატე გურია. საქართველო მიყვარს იმიტომ, რომ კარგი კულტურა, ლამაზია, გამოირჩევა ყველაფრით და კარგი ხალხი ცხოვრობს. ჩემი საყვარელი ფერია შავი და არ მიყვარს იასამისფერი. ვაგროვებ ჩემ ნახატებს და სახლში მაქვს 54 ცალი. იმიტომ ვაგროვებ, რომ ჩემს შვილებს დავათვალიერებინო. შვილებს დავარქვევ ანდრიას და ეკატერინეს. ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. იმიტომ ჯერ ჩემი შესაფერისი გოგო არ შემხვდეთრია. ცოლს რომ მოვიყვან, ვიქნები 26 წლის. ჩემ ცოლს დავარქმევ ლიზას. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ალექსანდრე მექვავიშვილი. ყველაზე ჭკვიანია ელენე დუმბაძე. ყველაზე ცელქია ანდრია ჯვართავა. ყველაზე ბედნიერი მგონია სანდრო ჭეიშვილი. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და სიმპათიური. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია თამუნა მექვაბიშვილი, იმიტომ ლამაზია, მშვიდია და კარგად გვიხსნის გაკვეთილებს. ახლა მინდა ვიყო 17 წლის, იმიტომ რომ ვიყო დიდ ფეხბურთში. საქართველოს ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 11 ნომრით. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მუსიკოსი. სხვათა შორის ვსწავლობ მუსიკალურ სკოლაში ვარ მეორე კლასში. მაინც იმიტომ გადავწყვიტო პიანინოზე დაკვრა, რომ დედასაც უნდოდა და მეც მინდოდა. მუსიკალურ ინსტრუმენტებში ყველაზე კარგი ხმა აქვს პიანინოს. პიანინოს გარდა კიდე მინდა ვისწავლო ვიოლინოზე დაკვრა. ერთხელ მქონდა უკვე კონცერტი და ორჯერ გამოცდა. სულ ნერვიულ, მაგრამ მაინც კარგად ვუკრავ. სიმღერაც მიყვარს და ჩემი საყვარელი სიმღერაა გამოხედე მასპინძელო. გამოხედე მასპინძელო, ჭიქაწყალი მწყურია. გოგოღვინო მომიტანე რა ყოფილა გურია. შევხედე და მეცა განასადმე ვიჩქარი. ჯადოსნურ ჯოხი რომ მქონდეს კიჭა რონალდოზე მაგარი გახვდებოდი. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ მეგობარ ნიკოლოზ ბარამიძესთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია პატარა ლეკვი. ბედნიერებაა ფეხბურთის თამაში, ბაბუასთან ერთად ველოსიპედით სეირნობა და ჩემი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.